მოიაზრებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ნინო ბურჯანაძეს მაღალ თანამდებობაზე-ეს კითხვა ქართული ოცნების ლიდერს რუსთავის აქციის დასრულების შემდეგ დაუსვეს. კოალიციის ლიდერის განმარტებით კონკრეტულად ამ თემაზე საუბარი ბურჯანაძესთან შეხვედრის დროს არ ყოფილა, თუმცა იქვე დასწინა, რომ პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ხელისუფლებაში მუშაობის კარგი გამოცდილება აქვს. ეს იყო გაცნობითი ხასიათი შეხვედრა, სადაც არსებულ მდგომარეობაზე შეხედულებები შევაფასეს, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა. სა ისეთი შეხვედრა იყო მეგობრული და მე გავაკეთებ კიდევ ერთ მინიშნებას ამ შეხვედრიდან. ამ შეხვედრას შეხვედრის გარეშე განცხადებიდან გამომდინარე, როდესაც მანე იყო გადაწყვეტილება, თქვენ კარგად გახსოვთ, რომ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებდა, რომ არ მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას, მანამ ჩვენ სოსი ჯაჭვიანი და ლუკა გურდანიძე მისი პარტიიდან ძალიან საინტერესო რომელი მაჟორიტარულად დავასახელეთ. ეს იყო კარგი მაგალითი თანამშრომლობისა, ეს იყო კარგი მაგალითი იმისა, რომ ვინ როგორ ფიქრობს ქვეყანასა და მის პერსპექტივას. და მე ფიქრობ, რომ მისაბაძი მაგალითი, მისაბაძი ქცევა ჩაიდინა, გავგატონა ნინო.